დარწმუნებული ვარ, ყველას ძალიან გაინტერესებთ საიდან მოდის როკში აი ეს ჟესტი. და აი დადგა დრო და ჟამი, როდესაც მე ყველაფერს ფარდას ავხდი და თქვენ გაიგებთ თუ რას ნიშნავს ეს. რამე ბოროტთან ასოცირდება, რამე ალქაჯურია, რამე ეშმაკისეულია. ნახოთ. მოდი სანამ ახსნას დავიწყებ, არხი გამოიწერე. მადლობა. რონი ჯეიმს დიო, როკის ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო ვოკალისტი. სწორედ ის გახლდათ პირველი, რომელმაც გააკეთა ეს ჟესტი ლაივზე 1979 წელს. თავად დიო ამბობდა, ოზი ოსბორნი თავის დამოკიდებულებას ასე გამოხატავდა. მისი საქციელი ჩემთვის ინსპირაცია იყო და მე ეს მოვიგონე. ბავშვობაში მისი ბებია თურმე ამ ჟესტით იცავდა მას ავი თვალისგან. საყვარლობა არა. სხვადასხვა რელიგიებში ამ ყველაფერს სხვადასხვანაირი ახსნა აქვს, შეგიძლიათ მოიძიოთ. მაგრამ თვითონ ასე ხსნიდა. ეგ არის და ეგ. საბოლოო ჯამში ეს ჟესტი როკის ისტორიაში საკუთარი თავის გამოხატულებისა და ერთიანობის სიმბოლოდ დარჩა.